მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემა ვარ და დღეს ჩვენ ადიგენში სტიქიით დაზარალებულებისთვის კომპენსაციის გაცემის თემაზე ვისაუბრებთ. ადიგენში 2014 წლის სექტემბერში სტიქიამ 8 სოფელი დააზარალა. სოფლის მეურნეობის კუთხით მიყენებულმა ზარალმა 1,017,000 ლარი, ინფრასტრუქტურის მიმართულებით კი 95,740 ლარი შეადგინა. ინფრასტრუქტურული ზარალის ასანაზღაურებლად ადიგენს 95,000 ლარი გადაეცა. ამ თანხით დაზარალებულებს სამშენებლო მასალები გადასცეს. 321,000 ლარი კი სასოფლო სამეურნეო ზარალის ასანაზღაურებლად გამოიყო. ამით ადგილობრივმა თვითმართველობამ მოსახლეობისთვის პროდუქტი შეიძინა. ისმით ნაკლები პროდუქტი მიიღო ან საერთოდ არაფერი შეხვდა უკმაყოფილოა და ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელს უსამართლობაში ადანაშაულებს. ადიგენის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი ზურაბ ჩილინგარაშვილი კი ზარალის ანაზღაურების ფორმაში კორუფციის სქემას ხედავს. რადგან ბრალდებები ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებლობის მისამართითაა, სამხრეთის კარიბჭემ გადაცემაში გამგებელი ზაქარია ენდელაძე მოიწვია. მან გუშინ გადაცემაში მოსვლაზე თანხმობა განაცხადა. დღესდღეობით კი გამგებლობიდან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი მამუკა კალანდაძე დაგვიკავშირდა და გვითხრა, რომ გამგებელი დაკავებულია და გადაცემაში მოსვლას ვერ შეძლებს. ამიტომ გადაცემა ხვალჩაგვეწერა, ოღონდ იმ პირობით, თუ გადაცემა სამხრეთის კარიბჭესთან ერთად თავადაც ჩაწერდა. გადაცემაში გამგებლის მოსვლის მთავარი პირობა კი ის იყო, რომ სამხრეთის კარიბჭეს გამგებლის ოპონენტად მისი დონის პიროვნება უნდა შეერჩია და ის ადგილობრივ მაცხოვრებლებთან პოლემიკაში არ შევიდოდა. აღნიშნული თავად ზაქარია ენდელაძემაც დაგვიდასტურა და ჩვენ შეგვიძლია ახლა მისი პასუხი მოვისმინოთ. ანუ მობრძანდებით დღეს ბატონო ზაქარია? დღეს ვერ მობრძანდები, ადაგირე კაცმა მოკამ. ხვალ ნამდვილად მოხვალთ თუ არა ეს რომ? ხვალ ნამდვილად მოვალ, ოღონდ ჩავიწერთ ჩვენს თამუნა, ჩემი სამსახური ჩაიწერს და შეარჩიეთ ჩემი დონის ოპონენტი. დონის ოპონენტს რას ეძახით ბატონო ზაქარია? ჩემი დონის ოპონენტს იმას ეძახით, რომ მე ჩემი უფლებაა ვისთან დავჯდები და ვისთან შევარ პოლემიკაში. უფლებები თქვენ თუ გადაჩნიათ, მე გამაჩნია, ამიტომ ჩემი დონის ოპონენტი შემირჩიეთ. მე მიმაჩნია, რომ თქვენ უნდა დაგეთმოთ ეთერი, იმიტომ რომ თქვენი მისამართი, ანუ გამგებლობის მისამართით არის ბრალდებები და გქონია, რომ ზუსტად თქვენ უნდა მოგეთეთ იმის საშუალება, რომ თქვენი ბრალდებები არ არის, ბრალდებები არის თითიდან გამოწოვილი. იბატონო, ამაზე რო ისაუბროთ, ბატონო ზაქარია, შეიძლება? აგარ ვაპირებ ახლა თქვენთან საუბარს, ძალიან ცხორა, ჩემი პირობა ასეთია. მომიყვანე ჩემი დონის ოპონენტი და მოვდივარ, კარგად იყავ რადგან ენდელაძე გადაცემაში არ მობრძანდა, დღეს ჩვენ სოფელ იჯარეთში მცხოვრებლებთან, შოთა საგინაძესთან და არჩილ ძიზკვაძესთან ერთად ვისაუბრებ. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენ ჩემთან ერთად მოისმინეთ გამგებლის კომენტარი, თუ შეიძლება თქვენ რა კომენტარს გააკეთებით ამასთან დაკავშირებით ბატონო შოთა? მან უარი განაცხადა თქვენთან პოლემიკაში შესვლაზე, როგორ ფიქრობთ თქვენ? Ну, რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, რომ ერთად დავსტარიყავით და გვესაუბრა. ამ საკითხის ირგვლივ ჩვენ სოფლის მაცხოვრებლები მოვითხოვთ იმას, რომ ეს მოტანილი პროდუქტი რაც რომ იყო განაწილებული იყო ერთნაირად, არავისთან ჩვენ სადავო და საპრეტენზიო არა გვაქვს, მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი კომისიის წევრებთან, რომ არ განაწილდა სწორად. გამგებელი რატომ არ მობრძანდა დღეს თქვენის აზრით დღევანდელ გადაცემაში თქვენთან ერთად სასაუბროთ? არ ვიცით, ვერ გეტყვით, ალბათ ჩვენ გლეხები ვართ და არ გიკადრა ალბათ. თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო არჩილ, რატომ არ მობრძანდა გამგებელი დღეს თქვენთან სასაუბროთ? მაგას მართლა ვერ გიტყვით ახლა ბატონ ზაქარიას ჩვენთან დაჯდომა, რატო არ უნდა და ლაპარაკი, მაგრამ მე ვიცი რომ ის კაცი ამ საქმეში მართალი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ მათი დონის, არ გვიკადრა ეს არ არის საწყენი. მაგრამ მე მინდა თქვა ერთი რაღაცა. მართალია, თავრობამ გამოყო უზარმაზარი, მართლაც უზარმაზარი დახმარება სოფლებისთვის. მივიღეთ, ძალიან დიდი მადლობლები ვართ თავრობის, ჩვენი ადგილობრივი ხელმძღვანელების, ვისაც ეს საქმე რა თქმა უნდა ეკუთვნოდა, ეხებოდა, მაგრამ მოხდა ძალიან მარტივი გაურკვევლობა. მოხდა ასეთი რამ. მოგცეს ზოგს თითო ორო ლიტომარა ფქვილი მისი შესაბამისი რაღაც
ცოტა შაქარი, ზეთი და რაღაცა. აი, უფრო კონკრეტულად რო ვისაუბრო, აი პირადად თქვენ შემთხვევაში როგორია? ჩემ შემთხვევაში ფართობი დაგიზიანათ სტიქიამ გასული წლის სექტემბერში, დაახლოებით რა რაოდენობის მოსავალზე ეროვნებიდან და საბოლოოდ რა მიიღეთ კომპენსაციას? მოგახსენებთ ყველაფერს 3000 კვადრატი მეტესა სიმინდი ლობიო, რომლისგანაც მივიღებდი სულ ცოტა მინიმუმ 500 კილოგრამ ლობიოს. დიახ. იჯარეთის ლობიო მოგახსენებათ 5-6 შვიდლარი ღირს ბაზრებზე. ეს ვერ მივიღეთ. საერთოდ არ მიგვიღია არც ერთი კილოგრამი. გაანადგურა ეს აიღწერა კომისიამ, რატომ არო ჩვენ არ ვიცი. ამას პლუს მქონდა 15-20 ძირამდე ხე ჭანჭურის, რომლისგანაც დაახლოებით 700-800 კილოს კრიფავდი. მქონდა ვაშლი და მსხლები, ძალიან უნიკალური მოსავალ სიძლეოდა და ვერ მივიღეთ. მქონდა ძალიან ბევრი კაკალი, რომელიც არ მიგვიღია. ერთი სიტყვით, ჩემ ზარალთან დაკავშირებით მივიღე ძალიან მცირედი. რა მიიღეთ? 5 ტომარა ფქვილი, 30 კილოგრამი შაქარი, 15 ლიტრა ზეთი, 12 კილოგრამი ლობიო და 30 კილოგრამი ვერმიშელი მაგარონი ერთად. დიახ, ეს არის შეუსაბამო, ანუ შეუსაბამო, არასწორად განაწილებული, არასწორად. კი ბატონო, განაწილების საკითხთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ ბატონო. თქვენ ბატონო შეთა, თქვენ შემთხვევაში როგორ იყო თქვენ რა რაოდენობის ფართობი, რა რაოდენობის მოსავალი დაგიზიანეთ სტიქიამ 2014-ში? სოფელში საერთოდ ჩვენი ტერიტორიული დაკვეთები იყოფა ორ კატეგორიად. გვაქვს პირველი კატეგორიის მიწა ნაკვეთი, რომელიც 7500 კვადრატული მეტრი არის და გვაქვს კიდე მეორე ხარისხისა, რომელიც არის 5000 კვადრატი. სიტყვა მართლაც ზაქარია სიტყვებს გავიმეორებ, არავინ არ იცის, არავინ არ დაზოგადა, ყველგან ერთნაირად მოვიდა რაღაც. მე სოფლის ცენტრში ვცხოვრობ და სოფლის კიდეში როგორ მოვიდოდა ესეთი სიტყვა, რომ დაუშვათ ჩვენად ეზიანებიათ, ან ჩვენთან როგორ მოვიდოდა, რომ ისინი არ დაეზიანებია. ეს სტიქიის ამბავი არის და ჩვენ სტიქიას წინ ვერ აღუდგებით. ამიტომ მე იმ დღეს სახლში არ ვიმყოფებოდი, როდესაც კომისია მოვიდა. მეუღლე მყავდა საავადმყოფოში. შეუყოლებიათ მეზობლის ბიჭი. დიახ. და ეზოდან გადაუხედიათ ქვევით. ადგილზე არ მისულან, არ უნახავთ რა ზარალი იყო ჩემს ფართობში. ასევე მეც მეტესა ლობიოს, სიმინდი, კომბოსტო და მაქვს 13 ძირი მსხმიარი კაკალი, 30 ძირი ჭაჭური, 25 ძირი ვენახი, რომელსაც მე ბავშვს თხოვე და გადაუღო ფოტოები და მაქვს ის ფოტოები ხელთ კიდე. და ამის სანაცვლოდ რა მიიღეთ? ამის სანაცვლოდ მივიღე ერთი ტომარა ფქვილი, რომ მიხსენეს სიაში და ისა დავტოვე და აღარ წამომიღია არაფერი. მხოლოდ ერთი ტომარა ფქვილი გერგოთ? ერთი ტომარა და იქ რაღაცები იყო კიდე, 1 ლიტრა ზეთი იყო თუ რაღაცა, არ ვიცი, დანარჩენი არ შემიხედია, უბრალოდ თავი ვეღარ შევიკავე და გამოვედი გარეთ. დიახ, ამ საკითხთან დაკავშირებით სხვა პოზიცია აქვთ ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებობის წარმომადგენლებს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სამხრეთის კარიბჭეს სიუჟეტი ამ თემასთან დაკავშირებით და მათი განცხადებებიც მოვისმინოთ. რა არება ბიჭო, რა ჩემს ხელს და ჩემს პაკას რა არება? ის ასება ჩემს ასტუარა. რა მომივიდა 4 მეშაკი ბიჭო? მეტი რა გინდა თამა გამა? რას მე ლაპარაკები? ის ნორმალური იყო. რას მე ლაპარაკები? ხმაური იჯარეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობისთვის გამოყოფილი პროდუქტის განაწილებას მოყვა. სოფელში მცხოვრებლები ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს დაუპირისპირდნენ. იჯარეთელები აცხადებენ, რომ სტიქიამ ყველა თანაბრად დააზარალა, თუმცა კომპენსაციით მიღებული პროდუქტი არათანაბრად განაწილდა. 3000 კვადრატი საკუთარი რაც მე მატერია სადა არის? სადა არის სამაგები? ზოგს წლის მარაგი მისცეს და ზოგს ერთი თვისაც არ მისცეს. ასე დამცირებულად და დაჩაგრულად არაქს დროს მიგზნია თავი ერთი მეშოკი და 10 კილო შაქარის მეტი არ მომცეს. ეს არის მასხრათაგდება, მეტი კი არაფერი. კამერებთან საუბარი მათ ვინც დიდი რაოდენობით პროდუქტი მიიღეს არის სურვეს. სოფელი უკომენტაროდ დატოვეს ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეებმა არსენ ბალახაშვილმა და მინდია ჯელიამ. მათ ადგილობრივებს უმადურები უწოდეს და განაცხადეს, რომ კომპენსაციასთან დაკავშირებით აღარაფერი შეიცვლება.
ბატონო, ეს აღარ შეიძლება, გამორიცხულია, ეს რაცაა დათვლილია რა, გეძლებათ ის 4 შენ 8 იმას. დამბესთა ერთად არაფერი. კოხი ვისაც ცოტა მოუწია, ტავარი ცოტა მოუწია და უკვე ბრაზობს ხალხი და აღელვებული არიან და თქვენ თვითონ ისეთ რა დღესიც არიან. ჩემი აზრით, რო დაწყნარდნენ, დამშვიდნენ, ისაჯობებს და მადლობა მოიხადონ, რაც მიუვიდათ იმაზე დღეში 10 ჯერ, 20 ჯერ და 100 ჯერ. ღმერთმა მეორეთ არ მოიყვანოს თუ არა, იმაში დარწმუნებული ვარ, რომ ამნაირ სიკეთეს აღარასდროს ააკეთებს, ალბათ ჩვენი ხელის უფლება. ძლიერმა სიტყვამ ადიგენის 8 სოფელი გასული წლის 14 სექტემბერს დააზარალა. ამ სოფლებში ზიანის ასანაზღაურებლად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი 321.000 ლარით ადგილობრივმა თვითმართველობამ პროდუქტი შეიძინა. ჩვენ არც ვიცოდით რას დახმარება მოგვივიდო და ფულით. მოეცეს თუ გინდა 500 ლარი ყოფილიყო, თუ გინდა 10 ლარი ყოფილიყო და იმ ფულით მე რას ვიყიდიდი და რას იმას ვიქდი, ხომ ეხმარებოდა თავრობა. ვიყიდიდი ჩემთვის და მე ვსარგებლებდი და ასეთი ამბავიც არ მოხდებოდა. სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში მოსახლეობის პროტესტს არ იზიარებენ და აცხადებენ, რომ პროდუქტების შეძენის შესახებ შეთანხმება ცენტრალურ ხელისუფლებასთან მოხდა. მიიღო თავრობამ გადაწყვეტილება, რომ ეს ზარალი ანაზღაურებულიყო მატერიალური ფორმით, ეს გამოიხატა, რომ ქვილში, კარტოფილ, ლობიოში, შაქარში, ზეთში, მაკარონში და პირდაპირ პროპორციულად დაურიგდა მოსახლეობას ზარალის და მიხედვით. ადიგენის მაჟორიტარმა დეპუტატმა ზურაბ ჩილინგარაშვილმა პარლამენტში გამოსვლისას ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობა კორუფციაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ ადიგენში კომპენსაციის გაცემის საკითხით სამართალდამცავები უნდა დაინტერესდნენ. ადიგენის გამგეობაში კი ჩილინგარაშვილის ბრალდებას აბსურდული, კომპენსაციის ანაზღაურებას კი უპრეცედენტო უწოდეს და განაცხადეს, რომ ადიგენში სტიქიით მიყენებული ზარალი ამ დრომდე არასდროს ანაზღაურებულა. რატომღაც გადაწყვიტა მერე რაიონის გამგეობამ, რომ არა ტენდერი საფუძველზე მოეხდინა ამ პროდუქტების შეძენა და განაწილება, არამედ ერთპირთან მოლაპარაკების გზით. და შემდეგ მოხდა ასეთი რამე, ამ ერთპირთან მოლაპარაკების გზით რატომღაც გაიმარჯვა საკრებულოს ერთ-ერთი წევრის ყოფილმა ფირმამ, რომელიც ალბათ ეხლა ან ცოლზე ექნება გადაფორმებული, ან ძმაზე. არანაირ საკრებულოს წევრს აღნიშნულ ბიზნესთან კავშირი არ გააჩნია, ჩემი ინფორმაციით. პრეტენდენტი, რომელიც გამოვლენილი იქნა და რომელთანაც გაფორმდა ხელშეკრულება, აბსოლუტურად სამართლიანად შეირჩა. როგორც ვნახეთ, ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენელი და ამ შემთხვევაში ზარალის დამთვრელი კომისიის წარმომადგენელი გიორგი სოფრომაძე აცხადებს, რომ სტიქიას ყველა თანაბრად არ დაუზარალებია. ვისაც რა რაოდენობით დაუზიანა მოსავალი, კომპენსაციას იმის მიხედვით მიიღესო. შეიძლება რომ თქვენი კომენტარი მოვისმინოთ, ბატონო, აცხადებენ, რომ ყველა თანაბრად არ დაზარალდა. ნამდვილად ეს არასწორი ინფორმაციის გავრცელება არის. წეღანაც აღნიშნე, რომ სტიქიამ არც მდიდარი იცის და არც ღარიბი, ყველასთან ერთნაირად მოვიდა სოფელში, ყველა დაზარალდა ერთნაირად. აქ უმჯობესი იყო, რომ როგორც ეს პროდუქტი შემოიტანეს, სოფლის თემის თავმჯდომარე მოსულიყო და აი გლეხებისთვის შეეკითხა, რომ ხახუნო, აი როგორ გავანაწილოთ, რომ უკმაყოფილება არ გამოიწვიოს შემდეგში ამან. ეს არის სურვეს მოვიდნენ პირდაპირ ეს ხო, ანუ როცა პროდუქტი მოვიდა სოფელში, მას შემდეგ მოსულიყვნენ და თქვენთვის ეკითხა თამაზგულის მოთხოვნა. და ჩვენი ის ნებასრულიც გაეზიარებინათ და არ მოხდებოდა აი ამდენი გაუგებრობა და ეს. მათ იმ კომისიის, ზარალის დამთვრელი კომისიის მიერ შედგენილი, ასე ვთქვათ, დოკუმენტით იმოქმედეს, რომელმაც მანამდე შეისწავლა სოფელში არსებული ვითარება და ამით ხელმძღვანელეს, ბატონო შოთა. ეს როგორც მე გავიგე მათი ლაპარაკიდან, დიახ, გამომდინარე, ეს პირველი ჩანაწერი და მეორე ჩანაწერი არისო და რაღაცა ზოგს უთხრეს, რომ თქვენ იმ სიაში ხართო, ზოგს უთხრეს იმ სიაში, რამდენი სია გაკეთა, საერთოდ ვერ წარმომიდგენია. და ეს როგორც თვითონ აცხადებს გიორგი სოფრომაძე, ის არ მისულა არც ერთ იმაში უკაცრავად ყველა ფართობში და ფეხიფეხ არ აღუწერიათ ის ნარგავები და ის ხეხილი. დიახ, რამდენად სწორად იმუშავა, თქვენ პრეტენზია გაქვთ კომისიის მუშაობასთან დაკავშირებით, ბატონო არჩილ, რამდენად სწორად იმუშავა კომისიამ? ვერ ვიტყვი რომ სულ მართლა სწორად იმუშავა, რაღაც ხარვეზები აქვთ. მე არ ვიყავ ოჯახში მაგ შემთხვევაში, როცა აღწერეს
არ მინახია ვინ აღწერა, მაგრამ ჩემი პირადი მიმართებაში, ჩემი საკარმიდამოს აღწერაში არის ხარვეზები. რო არ ყოფილიყო ხარვეზები, მეც ალბათ ისე შეხვდებოდა როგორც მეორე მეზობლებს. და რატომ, მაშინ რატომ შედგა ეს დოკუმენტი ხარვეზებით? ამას რას უკავშირებთ? ამას რით იხსნით თქვენ? ვერ გეტყვით, მაგი არ ვიცი რატომ მოხდა. კომისია იყო არაკომპეტენტური, თქვენ მიაწოდეთ არასწორი ინფორმაცია, მათ ვერ შეძლეს რომ დაუშვათ ის რადონეზეც იყო დაზიანებული მოსავალი, ის სწორად აღეწერათ? რაშია პრობლემა კომისიის მუშაობასთან დაკავშირებით? ვერ გეტყვით, მერთი ის ვიცი რომ შეცდომები არის დაშვებული ერთ საზღვარზე, ორი ყანა რო არის და შუაში ერთი ღობე ყოფს. ის თუ ერთი გადარჩებოდა და მეორე დაისეთყვებოდა, ესეთი არ ყოფილა. ჩვენ სოფელში დავზარალდით ყველა თანაბრად, ერთი ორი ტომარა სხვაობა თუ შეიძლებოდა მიცემა, დანარჩენი არ უნდა ყოფილიყო სხვაობები. ზოგს მიცეს 18-20 შეარგოთ ღმერთმა, მაგის პრობლემა არა გვაქვს, მაგრამ ზოგს თითო ტომარა და ჩემ შემთხვევაში 30 კილოგრამი შაქარი და 15 ლიტრა ზეთი. დიახ, ზოგს 100 ლიტრა და 150 მიცეს, როგორც ვიცი. გუბერნატორი და გამგებელი ბატონო შოთა აცხადებენ, რომ უპრეცედენტო შემთხვევა, როცა სტიქიით მიყენებული ზარალის ოდენობა ანაცხაურდა ადიგენში. თქვენ ოდესმე კომპენსაცია მიგიღიათ დაუშვათ სტიქიით მიყენებული ზარალის შემდეგ რომელი მემთავრობისგან? არ მახსოვს, არ ყოფილა არც სტიქია ყოფილა ესეთი რომ ასეთი დიდი ზიანი მოეყენებია და არც ყოფილა. ანუ აქამდე არც სტიქია ყოფილა ასეთი ძლიერი ამ დრომდე ადიგენში? ნამდვილად არ ყოფილა. თქვენ რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით ბატონო? გახსენდებათ რომ ოდესმე უპრეცედენტოს უწოდებენ ამას? ყოფილა შემთხვევები დასამალი რა არის, როცა უმნიშვნელოდ დავსეტყვილ ვართ, გვალვა ყოფილა თუ რაღაცა ყოფილა, დავზარალებულ ვართ, მაგრამ მართლაც არავინ დაგხმარებია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს თავრობას. ვიბრძოლეთ ჩვენ იმის გულისა და მოვიყვანეთ ეს თავრობა სათავეში, უნდა დაგხმარებოდა კიდეც. დაგვეხმარათ, დიდი მადლობა. მეტი რომ არ შეიძლება, მაგრამ არის არასწორად ნამოქმედარი. რატომ მე არ ვიცი. მაინტერესებს რითი დაგყვეს, რითი დაგვახარისხეს. უნდა განაწილებულიყო თანაბრად და უნდა ყოფილიყო სხვაობა თუ მაინდამაინც მაგალითად 1-2 ტონარა სხვაობით. ეს დიახ, სამხრეთის კარიბჭესთან იმ ადამიანებამ, ვინც დიდი რაოდენობით პროდუქტი მიიღეს, საუბარი არის სურვეს. ადიგენის მაჟორიტარი დეპუტატი ზურაბ ჩილინგარიშვილი კი აცხადებს, რომ ისინი მაგალითად, ვინც მიიღეს 20, 21, 22 ტომარა ფქვილი ან 18 ტომარა ფქვილი, ისინიც უკმაყოფილოები არიან და მიზეს ხსნის ასე, რომ რეალურად შეიძლება ამ ოჯახს წლის განმავლობაში სჭირდება დაუშვათ 10 ან 5 ტომარა, მას მისცეს 20 ან 21 ტომარა, ეს ფქვილი საბოლოოდ გაუფუჭდება, თუმცა ამ დროს მას ბანკში აქვს კრედიტი აღებული, ბანკის სესხი აქვს და მისი დაფარვა სჭირდება. როგორ ფიქრობთ, სოფელს რა ერჩივნა? კომპენსაცია პროდუქტით მიიღო თუ ფულით ყოფილიყო ეს? რა თქმა უნდა, უკეთესი იქნებოდა რომ ფულად დანაწილებულიყო, მაგრამ ვინაიდან ეს არ მოხდა. ახლა მოგახსენებთ იმას, რომ ვინც მიიღო დიდი რაოდენობით და ისინი არ არიან უკმაყოფილო. ისინი არიან ჩვენ სოფელში უკმაყოფილო. მე ვიცი, დარწმუნებული ვარ, ჩვენ ერთად ცხოვრობთ, ჭირი ერთი გვაქვს, ხინი ერთი გვაქვს და იმას სინდისი ქენჯნის, რომ მე ერთი ტომარა წავიღე, იმან 20 წაიღო. ეს არც იმათ აწყობდა. ანუ მხოლოდ ის არის, რომ ანუ ეს მომენტია, რომ სინდისის ქენჯნის და უხერხულობის მომენტი მეზობელთან, თუ პრობლემა ისიც არის, რასაც ჩილინგარიშვილი ირწმუნება, რომ რეალურად ოჯახს არ სჭირდება ამდენი ტომარა ფქვილი და მას ერჩივნა ფული მიეღო, ბანკში სესხი დაეფარა და თუნდაც მე იმ ფულით თავად მიეღო გადაწყვეტილება, რამდენი ტომარა ფქვილი ან რამდენი ლიტრი ზეთი შეეძინა. რა უფროა პრობლემა? მე ამ აზრის მომხრე ვარ, წეხანას აღნიშნე, რომ დაგხმარებოდათ ფულით. მე მყავს მომენტ შეიძლება თქვას, ავამტყოფი და გამოვიყენებდი მის გასაკურნად ან წამლებში ან რაღაცაში და დამჭირდებოდა დაუშვათ 1 ტომარა თუ 3 ტომარა შევიძენდი. მაგრამ ვინაიდან ეს ჩვენი აზრი არ გაითვალისწინეს და გააკეთეს ისე როგორც მათ, როგორ თქვა, საჭირო იყო, უნდა განაწილებულიყო ასეთი სხვაობით კი არა, სადღაც შესაბამისი სტანდარტებით.
დიახ, გასაგებია. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა ასე? რატომ მიიღო მთავრობამ გადაწყვეტილება და შეათანხმა თუ არა მან ეს გადაწყვეტილება თქვენთან ბატონოშოთა? რატომ მიიღო თქვენი აზრით მთავრობამ გადაწყვეტილება პროდუქტით დაგხმარებოდეთ და არა დაუშვათ იგივე ფულად ითანხით? Ну, არ ვიცი ახლა ეგ ჩვენ ნამდვილად არ შეგვითხვიათ ამ დროისათვის, მაგრამ ჩვენ აი ეს აქციას პოლიტიკურ საგნად და ჩვენ ამას ნამდვილად გლეხები ვართ და პოლიტიკა ჩვენი საქმე არ არის. ჩვენ არც ენდელაძეს ვადანაშაულებთ იმაში, რომ რატომ ასე მოხდა და რატომ ასე გაგეთა. აქ ძირითადად აი ეს კომისიის წევრები, ვინც მათი დობით აღჭურვილი პირები იყვნენ, იმ ხალხმა უღალატეს და ნუიტყვიან იმას, რომ აი ოპოზიცია ჩაერია და ვიღაცას ქოქავს და ვიღაცას რაღაცას ეჩურჩულება ყურში. ეს ნამდვილად არ არსებობს და არ არის ასე. ოპოზიცია ისევ მათი წევრები არიან, რომლებმაც ეს არასწორად განაწილეს და ხალხს აუტეხეს თავსადგენად. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ მიიღო მთავრობამ გადაწყვეტილება, რომ პროდუქტით დაგხმარებოდეთ და არა ფულად ითანხით? ვერ გეტყვით, აბა ეს წეღანაც გითხარით, რომ თავიანთმა შემადგენლობამ ალბათ ასე გადაწყვიტა ეს მთავრობამ შეთანხმებით მიიღეს ეს გადაწყვეტილება. თქვენ იყავით საქმის კურსში, რომ ფულის ნაცვლად პროდუქტით უნდა დაგხმარებოდნენ ბატონაშოთა? ბოლო ხანებში გავიგეთ, რომ პროდუქტი უნდა მოვიდესო. მაგრამ ჩვენ რა უფლება ჰქონდა, ან სადმა წავსულიყავით, ვისთან გვეჩივლა, ყადის საჩვილელად წავიდა და ისევ ყადთან გაგზავნესო და საწავსულიყავით. ბოლოს მაინც მიგვიყვანეს იმ დონეზე, რომ ასე მოქცეულიყავით და გადაწყვეტილიყო ეს საკითხი როგორმე. არის ეს მოსვლა, დალაპარაკება გლეხობასთან და გაურკვევლობაში აღმოჩნდა ეს ხალხი. თქვენთვის რომ მეკითხათ, თქვენ ფულზე გააკეთებდით, ფულად დახმარებაზე გააკეთებდით არჩევანს? ნამდვილად ფულის არჩევანზე გავაკეთებდი, იმიტომ რომ ცოლი მყავს ავადმყოფი, მეც თვითონაც ავადმყოფი ვარ, ცეპატიტი გვაქვს ორთავეს, შაქარი აქვს და ყოველდღიური წნევები აქვს. მე გამოვიყენებდი მაგალითად წამლის ფულში, იმიტომ რომ დღეს არავითარი საშუალება არ გამაჩნია, რომ წამალი იყიდო. და ერთხელაც არ მოსულა გიორგი სოფრომაძე და არ უკითხავს, რომ რის გიჭირთ ხალხნო და რითი დაგეხმაროთ და რა შეგვიძლია, რომ გავაკეთოთ. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო არჩილ, იმ შემთხვევაში თუ სოფელს გამოკითხავდნენ დაუშვათ, უმრავლესობა პროდუქტს აირჩევდა კომპენსაციის სახით, რომ მიიღო თუ ფულს, თქვენი აზრით? თქვენ ხა იცით სოფელში ადგილობრივების პოზიცია? მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სოფლის 98% ფულად დახმარებას აირჩევდა. შეგიძლიათ გითხრათ, ბატონი ზაქარია ენდელაძე აცხადებს, რომ კმაყოფილი უფრო მეტი ადამიანია ამ კომპენსაციის შემდეგ, ვიდრე უკმაყოფილო. შეგიძლიათ გითხრათ, თქვენს გარშემო სოფელში, თქვენს მეზობელ სოფლებში, იმ რვა სოფელში, ვისი პოზიციაც იცით? თქვენ ადგილობრივი მაცხოვრებელი ბრძანდებით, რამდენად ბევრია უკმაყოფილო ადამიანი? ჩვენ სოფელში 95% არის უკმაყოფილო. იმიტომ არის უკმაყოფილო, რომ შეხვდა კაც 20 ტომარა, ჩემი ზა გული შესტკივა, რომ შენს შეხვედროდა. ისიც უკმაყოფილობა. მე რომ შეხვდა 5, მეც ვარ უკმაყოფილო, რომ ამ კაც ერთი რომ შეხვდა შეხვედროდა, ამასაც 5. ან ყველას 15, ან ყველას 10. ამაშია საქმე ზუსტად. ჩვენი მეზობლები ერთმანეთს უკვე თითქმის უპირისპირდებით. ზოგს არ უნდა გამოსვლა და თქვა, ზოგს შესტკივა გული და ვერ ამბობს. მაგრამ ეს ჩივილში, ნუ ჩაგვითვის, ნუ მე ეს ჩვენი არის მოთხოვნა უბრალოდ, რომ ყოფილიყო წესიერად დანაწილებული, როგორც დაუშვათ. მადლობა, დაგვეხმარე, მოგცენ ჯიბიდან, მართალი არავის მოუცია, თავრობა მოგცა, მაგრამ დიდი მადლობა მაინც. მაგრამ მოეცათ ისე, რომ 300 კი არ ყოფილიყო კმაყოფილი, მთლიანი 6 სოფელი ყოფილიყო კმაყოფილი და იქნებოდა კიდეს ერთი და ორი ტომარა სხვაობით, რომ დაენაწილებიათ, არავინ არაფერს არ იტყოდა და ყველა ვიქნებოდით კმაყოფილი და ერთი მინდა დავამატო. დიახ. ეს არ არის ახლა შეკითხვაში, მაგრამ გუშინ გავიგონე, რომ ამ სოფელში ხართო ძალიან ბევრი ოპოზიცია, ნაციონალები შეცდომა. ჩვენ არა ვართ ნაციონალები. ჩვენ ვიბრძოდით ამ დავრობის მოსაყვანად. ჩვენს გვინდოდა უკეთესი ცხოვრება. მაგრამ ეს ჩვენ შუბლზე არ გვაწერია, რომ ვინ ავირჩიეთ. მაგრამ ღმერთმა განსაჯოს, ჩვენ არა ვართ ოპოზიცია, ამას მე ვაცხადებ შემი
კაცობით, ჩემი ადამიანობით, რომ ჩვენ ვართ ის რეალური თავრობის წევრები, რომელიც ჩვენ თავრობა ხართ. ანუ თქვენ აცხადებთ, რომ ხართ ქართული ოცნების მხარდამჭერები. ჩვენც ვართ ამ თავრობის ხალხი. ჩვენც ვართ ამ თავრობის ოცნების წევრები, როგორ მანდატი არ მიდევს ჯიბეში, მაგრამ მე გულით ეს ისა ვარ, ვინც ეგენი არიან. უხეში ნათქვამი თუ არის, ბოდიში ვიხდი, რომ მე გლეხი კაცი ვარ და რა ძალიან გასაგებად გითხარით, თრისით მათ გსურდათ. ბატონო შეთა, გამგებლის მოადგილემ სოფელში გუშინ განაცხადა, რომ აღარაფერი შეიცვლება. თქვენ რას აპირებთ, ან რაში ხედავთ გამოსავალს ამ მოცემვითარებაში? მე დღიდან დაარსებისა ქართული უცნებისა ნამდვილად გულწრფელი ვარ ჩვენი აი დაფუძნებული ქართული უცნების პარტიის. რაც შეეხება ახლა ჩვენთან გუშინ აი ინციდენტი რომ მოხდა და ცოტა ბიჭებმა აღელდნენ და რაღაცა, აი ეს ბიჭი რომელმაც არ გამოვიდა ტელეეკრანთან და არ კამერასთან და არ გამოხატა თავისი აზრი. ბოდიში ვიხდი, მე მაყურებლისთვის განმარტავ, რომ ბატონი შოთა საუბრობს გუშინ სოფელ იჯარეთში მომხდარი ინციდენტთან დაკავშირებით, როდესაც სამხრეთის კარიბჭემ სთხოვა კომენტარის ჩაწერა იმ ადამიანს, ანუ იმ ადამიანის კომენტარის ჩაწერა ვისურვეთ, რომელმაც დიდი რაოდენობით ფქვილი მიიღო და უთანხმოება სოფელში სწორედ ამ ამბავს მოყვა და აი სწორედ ამაზე საუბრობს ბატონი შოთა. დიახ, დიახ, ზაური მარკოვიძე. ეს პიროვნება არის. სოფლის განაპირას ცხოვრობს, მე კი სოფლის ცენტრში ცხოვრობ. მე მოვითხოვ, რომ აი ეს კომისია ორი კაცი ნებისმიერი მოვიდეს და აღწეროს აი მარკოვიძის სწორად გამიგეთ უბრალოდ, რომ მე არც ვენტრიკნები იმას, არც ბევრს ხედავ უბრალოდ. მე კონკრეტულად პიროვნებებთან პრეტენზია არ გაქვს, ნამდვილად არ აქვს. და შევამოწმოთ და დავითვალოთ იმას, რამდენი ძირი კაკალი უდგას, რამდენი ხეხილი აქვს კიდე და რა ფართობი აქვს. დიახ, მაგრამ ის რაც იყო მაშინდელი ვითარება სხვა არის, ალბათ დამეთანხმებით ბატონო შოთა, და ახლა რის დათვლას შეძლებს კომისია მათ, ანუ დაზიანებული მოსავლის და განადგურებული მოსავლის რაოდენობა აღწერეს და ახლა შეიძლება უბრალოდ ფართობი აღიწეროს მიწის, ან დავუშვათ რამდენი ძირი ხეხილი დგას და ასე შემდეგ, ხო, დამეთანხმებით, ალბათ ამით რეალური სურათის ჩვენება ცოტა გაძნელდება. კი, მესმის, მაგრამ ყველა როგორც აღნიშნეთ, მსხვიარე იყო იქ, რაც იყო, ბაღი იყო თუ ვენახი იყო თუ რამე იყო, ყველა იყო მსხვიარე. და ახლა იმას ნუ ითქვია, რომ ან არესხა და ან ნაკლები მოსავალი იყო და რაღაცა. კი ბატონო. და დავითვალოთ მერე ჩემი და იმის მიხედვით. თუ მე არ მეკუთნის სამეშო კი ფქვილიც, როგორ ვერ ისახნეს დადეს გვერდზე, რომ აი ამ კაცს მაინც უკმაყოფილო არ დარჩესო. ძაღლი ხო არ ვიყავი, მათხოვარი ხო არ ვიყავი, რომ ერთი მეშო კი გადმომიგდეს. ხელს ვიღებ და მივდივარ, არაფერს აღარ ვამბობ მე მეც. თუ კი აი მას ის ეკუთნის და მე ერთი მეშოკი მეკუთვნის ფართობის მიხედვით. რას აპირებთ ბატონო შოთა და აი ჩვენ უკვე ჩვენი გადაცემის დრო ნელ-ნელა იწურება. მინდა გკითხოთ ორივეს, აი რას აპირებთ ახლა თუ გაქვთ რა. მე არაფერს არ ვაპირებ, უბრალოდ მე ვთხოვ როგორმე გაგვათანაბრო. ყველა ერთნაირად. ცოტა შეფარდებით მაინც, თუ ერთნაირად არ იქნება. სხვა რამს უნდა ვაპირებდე, მე არც ჩივილს ვაპირებ, არც არასდროს მიჩივია. არც არაფერი. ის ხეები ისევ ადგილზე დგას, ის ყურძენი ადგილზე დგას, ის მიწა ისევ იქ არის. ნებისმიერ დროს შეუძლია კომისიას მოვიდეს და დაადგინოს, რომ რა იქნებოდა იმ ტერიტორიაზე სექტემბერში გასული წლის. კი ბატონო. ბატონო შოთა, თქვენ ის ხეები არ მოგვითხრია, არ მოგვიჭრია, ისევ იქ არის. ფოთოლი აღარ ქონდა შერჩენილი საწყალ ხეებს და ყანას. კი ბატონო. ბატონო შოთა, თქვენ ხო ახსენეთ ჩემთან საუბარში, რომ შესაძლო არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართოთ. დიახ, თუ არ დამაკმაყოფილებენ, როგორც აი მარკოიძე ზაურის მისცეს 17 მეშოკი ფქვილი თავისი ატრიბუტებით და არ დამაკმაყოფილებენ და არ მოწმენ, არავარ გამჩერებელი.
კი ბატონო, დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებლის მისამართით გაკეთებული ბრალდებები კი იმის გამო, რომ სამხრეთის კარიბჭემ გამგებლის დონის ოპონენტი ვერ შეარჩია, პასუხგაუცემელი დარჩა. ამიტომ დღეს ჩვენ მხოლოდ ადგილობრივების პოზიცია მოვისმინეთ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ იჯარეთში მცხოვრებლები, ბატონი შოთა საგინაძე და არჩილ ძირკვაძე. მე მომავალ პარასკევამდე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით.